აჭველებო თქვენ გასაგება თამობდეს სტუმრებო რა თქმა უნდა. ისეთი ჰაერი არ არსებობს. სულ არ გინდოდეს დასვენება მაინც ის. გესვენებინება. გესვენებინება ძალიან. ხო და ეხა დასვენება გეყოფათ და დღეს საღამოს უნდა დავიღალოთ ძალიან მაგრა. ოღონდ ერთი ძალიან დიდი თხოვნა მაქვს რომ იცეკოთ რა, ხო? ხდები რომაც უხებ. ორი და სერიოზულ ჯანზეა ეს ტიპი. ოპა! თავარია მილიციის შენობაში არ აგდო ეგ. ვინმე არ გავიბრაზდა. და დაშავა ხა იმ ხალხმა. იქამდე ვერ მი და როცა იქნება ივანიშვილი ზემოთ ვერ მოესწრები იმის კონცერტი და რუსების აი მაშინი აქტიურე და ჩაწერეთ ხალხი. ეხლა არის ნაციონალური მოძრაობის კონცერტი და ხალხი მქიარულებს. ასე რომ მეგეთი პროვოკატორული კეთებს დასვას თავი დაანებო.